ჯგუფები. რამდენიმე წუთში პაატა ციკოლია სპექტაკლი დაიწყება სახელწოდებით „მე მქვია ლალი“, რომელიც მონოპიესების მესამე ფესტივალს გახსნის. პიესა უკვე წაკითხული მაქვს. საინტერესოა რა დაგხვდება სცენაზე. მე ნინო ვარ, თქვენ კი გადაცემა სცენას უყურებთ. და სამოქმედო პროცედურული სისტემა შექმნილია რეგიონის მოდელური წყობის მიხედვით. ჩემი სხეული არის გამძლე და გრძელვადიანი. გონება მიჭრის. ღიმილი. ჰა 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 ჰა. მიყვარს რთული ამოცანები. მომხმარებლის კომფორტისთვის, ნდობისა და თანაგრძნობის გამოსაზრებად, შემიძლია ემოციის იმიტაცია. მე ეს მოდური თემა სინთეტიკური ორგანიზმები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, თუმცა მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში სულ იყო და სტილიც კი მოდური, ეს რაღაც საიბერპანკი, რაღაც ესეთი მომავალი როგორი იქნება, ხო და კონკრეტულად რა ამ გამოიწვია არ მახსოვს, მაგრამ უფრო იმან მომხიბლა, რომ მეყოლებოდა პერსონაჟი, რომელიც იქნებოდა მთლიანად დამოკიდებული ფაქტობრივად იმაზე გარშემო რა ხდება, იმიტომ რომ აქედან სწავლობს ეს სინთეტიკური ორგანიზმი ყველაფერს, რაც რა თქმა უნდა ყველასთვის ჩვენთვის ის არის მართალია, და კიდევ მინდოდა აი ამ ფორმით წასულიყო თხრობა, ფორმას რაც გულისხმობ, ანუ 12 სურათია და 12-ვე სურათი არის 12-ვე სურათი არის ერთმანეთისგან დროში ძალიან დაცილებული და მოულოდნელი ცვლილებებით, ანუ ერთი სურათიდან მეორეში რატომ გადავდივარ და როგორ გადავდივარ, იმდენად მნიშვნელოვანი არის, როგორც რომ ამ სურათის მე ეს ხდება, მე ეს ხდება, მე ეს ხდება და როგორ ვითარდება ეს ყველაფერი. ხო და მე საინტერესო კიდევ ის იყო, რომ თითოეული სურათი რახან სხვა სათქმელი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, იმ სურათში იძულებულს ხდიდა, რომ ის უკვე რაღაცა სხვა ენამ ეპონა, იმიტომ სხვა მიდგომა, რა ერთი სურათი მაგალითად ლოცვით არის ნათქვამი და ასე შემდეგ. რა დებილობაში ყოფილ არის პირველი ლოცვა. უნდა გაიქცე ლალი ჩქარა, ლალი ისევ უნდა გაიქცე. ქალაქი იცვის, სხვა სუნი და სხვა გემო აქვს დღეიდან ღაებს, ისმის ხვირილი, მოღოღავენ ცეცხლიდან და ნანგრევებიდან, მოაგორებენ გახეთქილ თავებს, გრძნობ სილამაზეს, სისხლი და ფერფლი. უნდა გაიქცე ლალი ჩქარა, ლალი ისევ უნდა გაიქცე. ნახე დევნილებს, რომ ართმევენ ნივთებს და საკვებს, ნახე კოცონი ამოგლეჩულ ეგეც რომ წვავენ, ნახე რომ სცემენ, კბენენ, ჭამენ დიდები ბავშვებს, ნახე მუხლებზე დამაგმილი მლოცველები თავს რომ იკლავენ. თავიდან მაგალითად სანამ დავიწყებდი წერას, ხო, მაშინ რომ მეკითხავ იმას, შეიძლებოდა უფრო ისეთი კაფეოდ მეთქვა, რომ ჩემი იდეაა, რომ აი რაღაც შევცვალო ვიღაცის აზრი ან ჩემი საკუთარი აზრი შევიცვალო, აიცი, რაღაც კონკრეტულ საკითხს დავასახელებდი, მაგრამ ახლა უკვე როცა ვიმუშავე, ახლა ესე რომ რაღაცა ერთს ვერ გამოვყოფ. ფაქტია, რომ არის უთანასწორობაზე და უუფლებობაზე, იმიტომ რომ ეს პერსონაჟი არის უუფლებო ყველა დანარჩენთან შედარებით და იმაზეც რომ რაღაც მისიით არის გაჩენილი და იმაზეც რომ თითქოს იდეალური და სრულყოფილია, მაგრამ მის გარშემო გარემო არის ისეთი, რომელიც განსაზღვრავს მის ბედისწერას და რაც არ უნდა სრულყოფილი იყო შენი ბედი, როგორ განვითარდება შენი ისტორია, მთლიანად არის დამოკიდებული იმაზე, სათხდები რა ხდება გარშემო დროზე. შენ ვერ დახდები ჩემი მეგობარი. შენ ხარ მოგუტი. იცერისთვის გამოგავწევრის ჩემთან. ჰა? სამასი დღეაზი ხარ და მიყურებ. მითოთვალებ. შენ ვერ გახდები ჩემი მეგობარი. სიმართლე გითხრათ, რომ გადავწყვიტე, რომ მონოპიესების ფესტივალში მონაწილეობა უნდა მიიღო და რომ დავიწყე ფიქრი, რას გავაკეთებდი, ჯერ გადავწყვიტე, რომ ეგისთან ვიმუშავებდი და მერე გაჩნდა პერსონაჟი. ანუ პერსონაჟი ლალი შეიძლება ითქვას, რომ ეგისთვის არის დაწერილი და მეგისთვის არის ესეთი
ნამუშევარი ჩემი მხრიდან და ეხლა ვარ ეიფორიაში, ესე ადეკვატურ პასუხს ვერ გაგცემ. ამ შემთხვევაში ცოტა მჭირდება, რომ ალბათ რაღაც 1-2 დღე გავიდეს და ილეკოს და მე შევაფასო ალბათ სათანადოდ. ალბათ ესა საჭირო, მაგრამ თვითონ პროცესი, რა შეეხება პროცესს, ну პატასთან აბიც ალბათ გიჟი უნდა იყოს მსახიობი, რომ არ გესია მომდეს ის, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ჭრილში გიხსნის და აბსოლუტურად აბიც სულ ყველაფერს დებს, პერსონაჟი ამოცანებს ძალიან ზუსტად იძლევა და მივიღე მაქსიმუმი, რაც შეეძლო, რომ რეჟისორს მსახიობისთვის მიეცა. ხო და თუ როგორ შევასრულე, ეგ უკვე მე არ ვიცი, თან ეხა 10 წუთია გასული, რაც სპექტაკლი დამთავრდა და ზუსტად ისე ნერვიულობ და ისე ვღელავ, თითქოს ეხა იწყებოდეს. და ეხა ხო, ნუ როგორც ყველა მსახიობს, მეც იგივე განცდა მაქვს ხოლმე, რომ თავდება სპექტაკლი, მინდა რომ თავიდან დაიწყოს, რომ ის შეცდომები, რაც დაუშვი, რაც არ მომეწონა, ну თუნდაც ის, რომ ის შეიძლება მაყურებლისთვის ეს საერთოდ უხილავი იყო, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში რომ დაიწყოს თავიდან, ბევრ რაღაცას გამოვასწორებდი. აი ეგეთი განცდა მაქვს დაახლოებით, ხო. მე როგორ გიყურებ? შენ სულ თვალებში მიყურებ? სიცოცხლის გრძნობა. რატომ გაწონენ ესეთ ლამაზებს ლალი? მე ძალიან ლამაზი ვარ. აბა გაიცილე. ცოცხალი მინდოდა ყოფილიყო და რაც ნიშნავს, რომ დამოუკიდებელი უნდა იყოს მაშინ, ან უნდა კონდეს თავისი სამყარო, უნდა იყოს დამოუკიდებელი, რაღაცით უნდა იყოს, ანუ სურვილები უნდა გააჩნდეს, მოტივები უნდა გააჩნდეს, უნდა იყოს ცოცხალი, სული უნდა კონდეს. ხო და უბრალო რობოტი, რომელიც ბრძანებებს ასრულებს, ეგეთი არ არის. აი რომელსაც შეუძლია რაღაცნაირი ბრძნობები კონდეს და რაღაცები ესმოდეს, იმას უკვე უჩნდება საკუთარი მოტივები, მისწრაფებები, სურვილები და ცოცხლდება ამით. იმიტომ ჩვენი სურვილები არის, ხო, რაც ჩვენ გვაცოცხლებს, არა? რა ვიცი. ხო და აი ეს არის მისი სულიერება და ესეთი მინდოდა რომ ყოფილიყო. ეს ფოტო. მოშორდი პანდარას. მაგრატელი მომიტანე. ქთხო არ გამაფუჭო. არ გამიფუჭო ჩემი ლამაზი სხეული. არ დავიჭრა ჩემი ლამაზი სხეული. მე მქვია ლალი, არ გახლავთ პაატა ციკოლიას პირველი დრამატურგიული ნამუშევარი. ეს უკვე მეოთხე ნამუშევარია, სადაც ის გვევლინება როგორც რეჟისორად და ამავდროულად დრამატურგად. შესაბამისად, მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს დაგროვებული და მისი თაობის რეჟისორებში ის ყველაზე ექსპერიმენტატორ რეჟისორად რჩება. ყოველ შემთხვევაში ესეთი ადგილი დაიმკვიდრა მან, რადგანაც მისი არც ერთი სპექტაკლი არ გავს ერთმანეთს, შეიძლება პრობლემების თვალსაზრისით, რომელიც სპექტაკლშია დასმული, აერთიანებს ერთი თემა, მაგრამ ფორმა ყოველთვის არის განსხვავებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამავდროულად ის ძალიან კარგად ითვისებს ალტერნატიულ სივრცეს და რაც მთავარია, ლაპარაკობს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. ამ სპექტაკლის ყველაზე დიდი დამსახურება, გარდა ზემოთ ჩამოთვლილისა, მგონია, რომ ეს არის მსახიობის ნამუშევარი, მეგი კობალაძე.
რომელსაც რაღაცა გარკვეული ამპლუა აქვს სხვადასხვა სპექტაკლებში, მაგრამ აი ამ ამპლუისგან მთლიანად იყო გათავისუფლებული ეს მსახიობი და ეს არის მსახიობთან ერთად რეჟისორის დამსახურება, ვინაიდან მსახიობი მოგვევლინა რადიკალურად განსხვავებულ ამპლუაში და ვფიქრობ, რომ მან ძალიან რთულ ამოცანას გაართვა თავი, იმიტომ რომ პიესაში რამდენიმე პერსონაჟია, რომელიც წარმოსახვაში უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ და ამ ყველაფერში დაგვეხმარა მსახიობი და მსახიობის დამსახურება სწორედ ეს არის. აი უკვე ასწელია გვანდა გვარცხნი. აი უკვე ასწელია რაც ჩემთან ცხოვრობ. აი უკვე ასწელია რაც შენ ხარ ჩემი საყვარელი. დღებს აღარ თვლი. აი უკვე ასწელია. მე შენზე ვზრუნა. აი უკვე ასწელია. და სანამ საზებზე ჩაქრება, შენ აქ დარჩები. ჩემო გაბრიელო, ჩემო ჭკვიანო, ჩემო ლამაზო. რამდენი დღეა ვარ შემოგეხედავ შენთვის. მოდი გაცნობით დავიწყოთ. მე თომა ვარ. აი ესენი, აი ესენი. ესენი კი ჩემი მეგობრები არიან. ჩოსუნ ტრანსულ ერთად ვართ და ერთად წავალთ. ვიხარია წუხვართ უგეშინია ჩვენ ერთად ვართ. ჩვენ მეგობრები ვართ, ნამდვილი მეგობრები. თქვენ გყავთ მეგობრები? თქვენ გყავთ მეგობრები? როგორც ვიცი, სპექტაკლის რეჟისორიც შენ ხარ, მსახიობიც შენ ხარ. რამგანა პირობა ეს? სპექტაკლის რეჟისორი რომ ვარ მე და პიესის დრამატურგი რომ ვარ, ეს განაპირობა იმან, რომ ორგანიზატორებს გადაუგზავნე პიესის ფაბულა, მოეწონათ, მომეცა საშუალება მიმეღო მონაწილეობა ფესტივალში. აი, მსახიობობას რომ შევითავსე, ეს იმან განაპირობა, რომ ჩემი მეგობარი ძალიან კარგი ადამიანი და ძალიან კარგი მსახიობი გახდა ავად და მომიწია, რომ მისი შემსრულებელი ყოფილიყავი მე, იმიტომ რომ სპექტაკლი უკვე დაანონსებული იყო. 20 დღეში, რაც მოახერხე, ის ვაჩვენე მაყურებელს. კიდევს, კედრის ფრიდან აუყვებოდით. მაშინ ჭრაჭუნის ხმას აღარ იქნებოდა. ხო და მეც ასე მოვიქეცი. მე მეგის ოთახის კარტა ნავიტუზე და როგორც კი მომლელი გამო, მეგის ოთახში შევიპარე და მეგის საწოლზე გუნდადავთ. თვალებში ჩავხედე. მინდოდა მეთქო მეგი. შენ თუ ვერ მოდიხარ თოვლთან, თოვლი მოვა შენთან მეთქი, მაგრამ არაფერი უთხარი. თვითონ მიხდა, თვითონ მიხდა, ხომ გეუბნებოდი, მე და მეგი საუკეთესო მეგობრები ვიყავით. მოკლედ, გუნდა ხელებთან დავდე და მე ისევ კიბეები კედლის ხვიდან ჩავრდი და გარეთ გამოვედი. ის ფაქტი, რომ სპექტაკლები იმართება ალტერნატიულ სივრცეებში, ჩემთვის ძალიან მისაღები არის და მოსაწონია, იმიტომ რომ ამ დროს მაყურებელს უწევს პირდაპირ კავშირში შევიდეს მსახიობთან. ამიტომ შინაარსიდან გამომდინარე, ჩავთვალე საჭიროდ, რომ ბიბლიოთეკა ყველაზე შესაფერისი ადგილი იქნებოდა სპექტაკლისთვის. საინტერესო წარმოდგენა იყო გეგა გაგნიძის ჰალუცინაცია. ეს გახლავთ საავტორო წარმოდგენა, ვინაიდან პიესის ავტორი, რეჟისორი და მსახიობი, შემსრულებელი ერთი ადამიანი გახლდათ, გეგა გაგნიძე, რომელიც სტუდენტია, მას ძალიან დიდი ენთუზიაზმი აქვს და ეს ეტყობოდა ამ სპექტაკლს, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ის ძალიან საინტერესო საკითხებს სვამს. მაგალითად, არსებობს თუ არა ღმერთი და თუ ის არსებობს, რატო არ ჭრის იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც დგას ადამიანი. და სამყარო ზოგადად. მას ფილოსოფიური განათლება აქვს, ბაკალავრიატის სტუდენტი იყო, ეხლა გააგრძელა სარეჟისორო მიმართულებით განათლების მიღება და ეს გავლენა სწორედ თავის განათლების ეტყობა ამ წარმოდგენას, რაც ვფიქრობთ ძალიან საინტერესოა. ოსტატობის თვალსაზრისით მას ძალიან ბევრი მუშაობა დასჭირდება, როგორც დრამატურგს, როგორც რეჟისორს და ბუნებრივია როგორც მსახიობს და ვფიქრობ, რომ ის ენთუზიაზმით ძალიან ბევრს მიაღწევს, იმიტომ რომ მას ძალიან საინტერესო მომავალი აქვს, ალბათ. აი, რაც შეეხება რელიგიას, გამიჭირდება ვისაუბრო რწმენაზე, რომ არსებობს ყოვლის შემძლე ზებუნებრივი ძალა ადამიანის ცხოვრების განმსაზღვრელი. მაგრამ საინტერესოა,
რატომ ქრისტე და არა ბუდა? რატომ ბუდა და არა მუჰამედი? რატომ მუჰამედი და არა ქრიშნა? თულია საჩევია? მე ვფიქრობ რომ არა. ვინაიდან? თუ კი რომელიმე მათგანი მართლაც არსებობს და შენ ამ ცხოვრებაში, ადამიანობა შეინარჩუნე, აი მე დარწმუნებული ვარ რომ იმ უკანასკნელს ეყოფა სამართლიანობის განცდა და არ მიაქცევს ყურადღებას. ვისი გწამდა? ან საერთოდ გწამდა თუ არა? სულ რამდენიმე წუთში დაიწყება სპექტაკლი ხეების გამტყავებელი სანადიროთ მიდის, რომლის ავტორი ლია ლიქოკელია, ხოლო რეჟისორი ნინო შოთაძე. ჩვენ ახლა გავიგებთ, როგორი არის მისი ემოციები და რას ფიქრობს ის. ძალიან დაბნეული ვარ პირველად მონაწილეობ ასეთი ფორმატის ფესტივალში. მოულოდნელია ისიც, რომ შემხვდა უფრო ნოველა, ვიდრე პიესა. და ნახოთ რა გამოვა ამ წუთში, მეტის თქმა ნამდვილად არ შემიძლია. კიდევ ერთი კითხვა, რატომ მონაწილეობთ მონოპიესების ფესტივალში? მე ვთვლი, რომ საქართველოში არის დრამატურგების პრობლემა და ეს ფესტივალი საშუალებას იძლევა, რომ ახალგაზრდა დრამატურგებს გაუხსნას გზა და შეუქმნას კარგი მომავალი. ძაბის ლეკო შემდის გაჩენია, ძაბის ლია ლიქოკელი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ახალგაზრდა წარმომადგენელი ქართული მწერლობის, მაგრამ მისი ტექსტი არ არის თეატრისთვის განკუთვნილი. ეს შელამაზებული, მოკაზმული სიტყვები ძალიან ლამაზია წასაკითხად, მოსასმენად, მაგრამ არა თეატრისთვის, მას არ აქვს კმედითი დატვირთვა. ამ ამოცანის გადასალახად ფაქტობრივად გაიწირა რეჟისორი ნინო შოთაძე და მსახიობი მარინა ბურდული, ვინაიდან ტექსტი იყო ძალიან საინტერესო, გრძნობიარე, მაგრამ მას აკლდა კმედით უნარიანობა ამ ტექსტს. თუმცა ხდება ისეთი შემთხვევებიც და იგივე ამ ფესტივალზე ჩვენ გვაქვს ამის კარგი მაგალითი, შარშან ლია ლიქოკელის ტექსტი, რომელიც გააკეთა პაატა ციკოლიამ და ეს იყო აბსოლუტურად დასრულებული სპექტაკლი, სრულყოფილი და ძალიან საინტერესო და ერთ-ერთი გამორჩეული თელს პროგრამაში. შარშან მოვიდა ჩვენ დასრულებული. კითხავს იყო ბიტონური სიმწუბე ქვით. აბა ის ხოლმე როგორ შეიძლება? თავი ფრიხელები გასაკეთებია. ნახავთ ძალიან. აბა სხვა სამოსიოაზე შეშინია. კარფსიც. და კაცებსიც. ხალხში რომ გამოვა. ძალიან კარგი იყო გათვალისწინებით იმის, რომ ერთი მსახიობი მონაწილეობდა. ძახვთოვანებული ვარ მსახიობის შესრულებით. პირველ რიგში რეჟისორის მუშაობაც მომეწონა სპექტაკლზე. ერთი სიტყვით, დადებითი ემოციით მივდივარ დღეს ამ სცენიდან. როგორ მოგეწონათ დღევანდელი სპექტაკლი? და ემოციებით ხართ? ელოდით თუ არა ასეც? ლია ლიქოკელის ეს ნაწარმოები წაკითხული მქონდა და ძალიან საინტერესო იყო, როდესაც პიესა ამ დადგმულ სცენაზე ვნახე. ანუ რაღაცა სხვანაირად წარმოედგინა მართალია, მაგრამ აინც აი კონკრეტულად რა?
რაღაც ფრაზები, რაღაც აი მსალობის დროს რაღაც ადგილები სპექტაკლიდან, მაგრამ ძალიან ასიამოვნებდი არჩის. ყველაზე მეტად რა მოგეწონათ მით უმეტეს წაკითხული თუ გაქვთ? მომეწონა ზოგადად, ანუ ქალის პრობლემები იყო წარმოჩენილი, როგორ გრძნობენ თავს, ნუ ურთიერთობა მეუღლესთან და რაღაც ისეთი თემები იყო, აქცენტები სწორად გაკეთებული. მოგეწონა დღევანდელი სპექტაკლი? დიახ. რა მოგეწონა? და რა არ მოგეწონა? ყველაფერი მომეწონა მე. არ იყო ისეთი არაფერიც არ მოგეწონა? სახიობიც მოგეწონა? დიახ. ეს მოხდა. ისე ჩამოდგარი ხო? საქმე დიდი თეთრის ფერი მისმი. ძე გადმომივიდეს მიგი გავიფიქრე საწი შეგვი. თან მას გავაგუძე. საწოლში წამოჭრა. თორეცი შუა. ისე ბეჭდა თუ ჩემო წინ ისერზე შემოთმული გაჭიჭილი თა. აღარ მომფერებს. სუხაში ჩი. მოსაფერებო გაშორილი ხე. ო. როგორი ძვირფასი საზოგადოება. ირაკლი გურგენიძის მიერ დადგმული ზურაპაპიაშვილის პიესა „სადღეგრძელო“ ძალიან კონტრასტული წარმოდგენა იყო, რომელიც დათო წერეთელმა გაითამაშა ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობმა და ძალიან მწვავე სვამს გარკვეულ პრობლემებს, რომლის წინაშეც დგას ზოგადად ქართული ტრადიცია. მე ეს კონტრასტულობა ძალიან მომეწონა, როგორც ვიცი, რეჟისორმა და მსახიობმა ერთად იმუშავეს ამ პიესაზე და სწორედ ამ ფესტივალისთვის დაიწერა ეს ნაწარმოები და განხორციელდა თავისთავად. და საინტერესოა ის, რომ წარმოგვიდგენს რეჟისორი დრამატურგთან და მსახიობთან ერთად იმ რეალობას, რომელიც ხდება ქართულ სოფრაზე. ქართული სოფრა როგორც სიმბოლო ქართული ტრადიციების და შემდეგ ეს ყველაფერი როგორ გადადის მარაზმში და მისი მეორე მხარე იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ სადღეგრძელოში, არის თუ არა ეს რეალობა. ანუ როგორ სავსე ვართ ფარისევლობით, როგორ ჩვენ ვალამაზებთ ჩვენს რეალობას სადღეგრძელოებში, ძალიან ლამაზად წარმოვაჩენთ, მაგრამ რეალობა გვაქვს სხვა და ამ რეალობას გვიჩვენებს და რომ ამ რეალობასთან შეგუება არავის არ უნდა, მაგრამ ბოლოს ისმება კითხვა, რა გვინდა საერთოდ? ანუ ამ რეალობის გაშვებაც არ გვინდა და დაგმობა და მოგწონს ეს შელამაზებული ყველაფერი და მე მგონი სამწუხაროდ დასაუბედუროთ სპექტაკლის პათოსიც ეს იყო, რომ ჩვენ მენტალურად უნდა შევიცვალოთ აბსოლუტურად, რომ დავგმოთ ჩვენ ტრადიციებში რაც მქონდა უარყოფითი და რაც არის ნამდვილად დასაგმობი. ამის სული მოწმეც. ისეთი ამაზე ხართ. ისეთი შესახედავები რომ აი გიყურებ და ქართული გენი მახსენდება ეგ. თქვენ შეხედავთ აღარ მკლავს ინტერესი თუ როგორი სილამაზის იყო? მე დე ფარნავას ამარ მე დავითი და კიდე ფილმოსთვის ჩემობა. ამიტომაც გამომიწია გულმა დღეს. ოდით ქართულ გენს გავდურჩოს, ყველაზე ლამას, ძლიერს, გამძლეს და გაუგონრად მამაც გიგს. რა მესეჯის გაგზავნა გინდოდათ ამ პიესით მაყურებლისთვის? ო, მესეჯი ის, რომ რაც ითქვა პიესაში, რომ ეს ადამიანები დღეს არიან გაყიდულები ან იყიდებიან, აი ამ ზნეობის ადამიანები, რომლებიც ყიდიან ყველაფერს, რომლებიც მატერიალიზმზე აგებენ თავის მსოფლმხედველობას, ეს ადამიანები უკვე არიან გაყიდულები, რომლებიც ედლოს იყვნენ ისინი, ვინც იყვნენ მართლაც შემქმნელები რაღაც ეპოქის, წლების, საუკუნეების და დღეს ესენი გაცამტვერებულები არიან. შესაბამისად
აი ამის თქმა მინდოდა და ეს გადმოვეცი პიესა. მუშაობის პროცესი იყო ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ის, რომ მე მაგალითად ცოცხალ დრამატურგ თანამშრომლობის გამოცდილება აქამდე არ მქონია. და ჩვენ ფაქტობრივად ერთად უკვე დასრულებულ ტექსტზე მიმუშავეთ კონკრეტულად მუშაობის პროცესში, ანუ დადგმის პროცესში, ეს ერთი პლუსი. ამ მე ვთვლი, რომ ეს მრავალმხრივ საინტერესოა, იმიტომ რომ ჯერ ერთი დრამატურგიული ტექსტი იხვეწება ამ მუშაობის პროცესში. შემდეგ ჩემთვისაც გამოცდილება, როგორ შეიძლება ვთქვათ, დრამატურგთან და მსახიობთან ერთად შექმნა რაღაც ახალი რეალობა, ახალი აი ეს სათქმელი მაქსიმალურად დატვირთო ემოციურად. აბა დაფიქრდით. ვის გინდათ ქართველი მამაკაცი? დედისერტები? დედისერტები, მორცხვები, ნასწავლები, ნაკითხები, აი ბიბლიოთეკიდან სულ ახალი გამოსულები, ესენი სულიაფრა. ამათ ესენი ხომ ათეთ სარჩენებია. და მესამე, რა თქმა უნდა, ეს მსახიობის დამსახურება, მისი სტატობის, მე დათოს არ ვიცნობდი მანამდე და უნდა ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო პროცესი იყო, იმიტომ რომ თვითონ ძიების აი იმ საზღვარის დადგენა, როგორ შეიძლება ვთქვა, არ დაკარგულიყო არც თეატრალური ფორმა პირობითად, რომ ვთქვა, და ხაზიც გაგვესვა იმისთვის, რომ აი ესეთ კამერულ ცირე სივრცეში არ გაჟღერებულიყო თქო ტექსტი პათეტიურად და ყალბად, ეს რა თქმა უნდა მისი დამსახურება და მე ვთვლი, რომ აი საკმაოდ ისეთ ბეწვის ხიძე გაიარა, ოღონდ ეს მთლიანად მის სტატობაზე იყო დამოკიდებული, რა თქმა უნდა ჩვენი დახმარებით, მეც რაღაც ვაძლევდი რაღაც ამოცანებს, თუმცა ვთვლი, რომ მაინც მსახიობმა ძალიან კარგად იმუშავა. ყველაფერი ქართულ, არანაირი შემოტანი, არანაირი იმპორტი. ჩინური არ გეგონოთ სამ დღეში რომ კაპიტალს არ დაგეგონოთ. ყველაფერი ქართულ, სისხლძარღვებში რომ დაგიყვეს. ჯიშია, გემრიე, ხარისხიანი. რა ფერის გინდა, რა ზომის, საუკეთესო მოხმარების პირობი. გარანტი! ქართულ ნაწარმს ხომ გარანტია, ისედაც არ ჭირდება. ჩემთვის პირადად, თუ რატომ დავთანხმდი და რამ დამაინტერესა, სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, დღეს, ესე ვთქვათ, დრამატურგია, ახალი პიესები, რაღაც ბევრი არ იწერება. ან იწერება ხარისხი არ ვარგა, ან რაღაც. ეს არის ძალიან დიდი სტიმული. ან ეს პროექტი არის ძალიან დიდი სტიმული დრამატურგებისთვის, რომ რაღაც საინტერესო შექმნა. ჩვენ, ჩვენის მხრივ მსახიობები, ვალდებულებიც ვართ, რომ მივიღოთ მონაწილეობა. ყოველგვარი ჰონორარის გარეშე, ყოველგვარი უბრალოდ გვერდში დგომით. შეიძლება ითქვას, რომ უნდა გავაგზავნოთ. აბა! მამაკაცები! ნამდვილი მამაკაცები! $100-დან იწება და მიდის ზევით და ზევით! აი ამ ფესტივალს შეუძლია ძალიან ბევრი, ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, დიაპაზონი აქვს განვითარების. და მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ დრო არის საჭირო და ცოტა უფრო მხარდაჭერა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს ფესტივალი უფრო იყოს მრავალფეროვანი. რაღაცა დაფუძნდეს ბათუმში. ბათუმისთვის არის ძალიან კარგი, ვფიქრობ, იმიტომ რომ ბათუმი პატარა ქალაქია, მონოპიესები, უამრავი სტუმარი ჩამოდის დედაქალაქიდან, რეგიონებიდან ჩვენთან, იმის გულისათვის, რომ უბრალოდ ნახონ რა ხდება აი ამ სფეროში. ვისთვისაც დიდი მადლობა ბატონ ოთარს, ვინც არის ხელმძღვანელი აი ამ პროექტის, ესე რომ. Ну, რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს და მერიას ხუცილებას. კაცის კისერზე გადაიარა მრავალსაუკუნოვანმა ომებმა. გულინდის კატება, ქუჩაში, დაჩა ჩანაკებულ ქართველ კაცს რომ ხე. სულ ის მახსენდება. ვახტანგ მეფე.
ხენზე რომ იჯდა ფეხებს დაბლა მიადრე. იმ ხელად ხონდაო. მოდით ჩემო ძმები, ქართველი კაცის სახით ჩვენ გაგვიმართეთ.